მოგესალმებით. დღესდღეობით ჩვენ ვხვდებით უნიკალური მოვლენის, როგორც მომსწრე, ისე მონაწილენი, როდესაც ხალხი ბრუნდება პოლიტიკაში და ხალხი იღებს ძალაუფლებას ხელში. 70-იანი წლებიდან გაბატონებულმა ეკონომიკურმა დოქტრინამ, რომლის მიხედვითაც ბაზარი უნდა ყოფილიყო საზოგადოების, როგორც ეკონომიკური, ისე საზოგადოებრივი ცხოვრების გამგარგველი, კრახი განიცადა. ამ დოქტრინის მიხედვით ძალაუფლება კონცენტრირდებოდა მსხვილი კაპიტალური კორპორაციების ხელში და შესაბამისად ადამიანები, საზოგადოება, ხალხი ხდებოდა მათი გადაწყვეტილების მომხმარებლები და არა თვითონ გადაწყვეტილების შემქმნელები. შესაბამისად ეკონომიკური პოლიტიკის განმსაზღვრელი ხდებოდა არა თქვათ დაგროვილი დოლარის გადანაწილების ხარისხი, არამედ ხდებოდა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. შესაბამისად პოლიტიკის დღესდღეობის განსაზღვრელები იყვნენ ეკონომისტები და არა პოლიტიკოსები, რომლებიც ხალხის წარმომადგენლები იქნებოდნენ. ეს არ არის მხოლოდ დასავლური ევროპული ან ჩრდილოამერიკული ფენომენი, ეს პრობლემა საქართველოშიც დგას. დღესაც ჩვენ ხედავთ, რომ გაბატონებული ოლიგარქიული წრეები, რომლებშიაც მთელი ძალაუფლება, როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური, არის კონცენტრირებული, მანიპულირებენ ხალხით და არაძლევენ ხალხს თვითონ განკარგო თავიანთი ცხოვრების დისწესრიგი და თვითონ მიიღონ თავიანთ თავზე გადაწყვეტილება და თავიანთ ცხოვრებაზე თვითონ განსაზღვრონ თავიანთი ცხოვრების ბედი. შესაბამისად ჩვენ სოციალ-დემოკრატები უერთდებით ამ დიდ გლობალურ ტალღას, რომელიც დაიწყო რამოდენიმე ხნის წინ, რომელიც ცდილობს ამ ცვლილების მოხდენას და უერთდებით სოფლიოს მასშტაბით დაწყებულ აქციებს და მოგიწოდებთ ყველას 11 ნოემბერს 3 საათზე რუსთაველის ძეგლთან მოგზანდეთ და მონაწილეობა მიიღოთ ამ გლობალურ ცვლილებაში.